ტიბეტონი. ესე იგი, გადაცემის დასაწყისში უკვე აღნიშნეთ, რომ სრულად ვერაფერი მოგამზადებთ მშობლობისთვის, თუმცა არსებობს საკითხები, რომელიც გვეხმარება, რომ ჩვენი გონება ოჯახში ახალი წევრის შემოსვლისთვის მოვამზადოთ. რა უნდა ვიცოდეთ, სანამ ჩვენ ცხოვრებაში ახალი წევრი გაჩნდება და როგორ მოვემზადოთ მშობლობისთვის? აი, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროთ ფსიქოლოგი ირინე ნიკოლაიშვილი იმყოფება ჩვენთან. დილო მშვიდობის, მადლობა. ხელ მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. მოკლედ, სანამ დავიწყებდეთ უკვე ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემას საუბარს, მე და მარიამმა გადავწყვიტეთ, რომ დღეს ჭკალებში აღსარება ჩაგაბაროთ მოუყვეთ ჩვენი გამოცდილების შესახებ. სანამ ჩემი ქალიშვილი გაჩნდებოდა, მოკლედ პატარა ტასო, მანამდე თითქოს თეორიულად ვიცოდი ყველაფერი, რა უნდა გამეკეთებინა, რა ეტაპი რის მერე მოდიოდა, მაგრამ სულ სხვა რეალობის წინაშე დავდექი, როცა ეს ნანატრი და ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ჩემს ცხოვრებაში დადგა. პირველი ორი თვე მოკლედ ბავშვის ხელში აყვანაც მიჭირდა, მქონდა შიში, სულ ფიქრობდი, რომ რაღაცა არ ვატკინო, რამე არ დაუზიანო, რა ცუდად არ მოვკიდო ხელი. მე ხელში როცა ვიჭერდი, მეგონა რომ თვითონ ბავშვი იყო არაკომფორტულად. ამ ყველაფერს დაემატა ისიც, რომ ჩემი შვილი გაჩნდა გაგანია პანდემიის პერიოდში და სულ ვიყავი კონტაქტი. როცა ბავშვი გაჩნდა და სამშობიაროსთან ვიყავი, მაშინაც კონტაქტი ვიყავი და მოკლედ აი ცოტა შორიდან მიწევდა ამ ყველაფრის თვალის დევნება და რეალურად ჩვენ ჩემი და ჩემი შვილის პირველი შეხვედრა საკმაოდ გვიან მოხდა. დაახლოებით ორი თვის ასაკში ვნახე პირველად აი ესე ახლოს ჩემი შვილი და მე აი ამ პანდემიიდან გამომდინარე ჩემი ვთქვათ რაღაცა შიშიდან გამომდინარე ბავშვისთვის რამე არ დამეზიანებინა, რამე ვირუსი არ მიმეტანა სახლში, გამიჩნდა თითქოს დისტანცია და პირველი რამდენიმე თვე მოკლედ ვიყავი, არ ვიცი, ძალიან ცუდი მამა, ძალიან ცუდი მეუღლე, ერთ-ერთი საშინელი ალბათ. იმედ დღეს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი შეიცვალა და ყოველდღიურად ვთვლიო ეს ყველაფერი ავანაზღაურო და მთელი ჩემი დრო და რესურსი შვილს და ოჯახს მოვახმარო, მაგრამ აი პირველი პერიოდი იყო ჩემთვის ძალიან რთული. კი ბატონო, აი ჩემ შემთხვევაში კი აი ალექსანდრეს დაბადებამდე მართლა არაფერი არ ვიცოდი. ჩემი შვილი 1 წლის არის ჯერ მხოლოდ და მშობლობის შესახებ პრინციპში ჯერ ვფიქრობ, რომ არც არაფერი არ ვიცი და აი კარგად მახსოვს ის დღე, როდესაც გავიგე, რომ ორსულად ვიყავი. მახსოვს პირველადაც გავაკეთე, ავიღე ტელეფონი ხელში და მოვზრდნა ყველაფერი ორსულობის და მშობლობის შესახებ და ეს მაშინ ჩემთვის იყო ძალიან უცნაური. დღეს კი ჩემი ყოველდღიურობის ნაწილია, მაგრამ მახსოვს, რომ ძალიან უცნაური იყო ამ ყოველფერს მოძებნა ჩემთვის და ალბათ ცოტა შიშის განცდაც დამეუფლა ამ დიდ ეიფორიასთან და ამ დიდ ბედნიერებასთან ერთად მქონდა ცოტა შიშის განცდა, რადგან ჩემთვის ალბათ იყო ძალიან სრულად უცხო და სრულად რაც ახალ რეალობაში აღმოჩნდი და აი სწორედ იმ დღიდან სრულად შეიცვალა მართლაც ჩემი ცხოვრება. გახვდი უფრო მზრუნველი და სულ ამბობ, რომ ალექსანდრემ ჯერ კიდევ მოცვლად ყოფნის პერიოდში მასწავლა მზრუნველობა ისეთი, როგორიც მხოლოდ მშობელსა და შვილს შორის შეიძლება იყოს და მხოლოდ მშობელმა შეიძლება გასცეს თავისი შვილისთვის და გახვდი უფრო მადლიერი სამყაროსადმი და ცხოვრების მთავარი მოტივაციაც და მიზანიც გახდა, რომ ვიყო მისთვის კარგი მშობელი და ამავდროულად მეგობარიც და აი თუ ეს კარგად გამოგვივადმე და მის მამას, შემდგომ უკვე ვიფიქრებ, რომ აი ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანიც და ჩემი მეუღლის მთავარი მიზანიც იქნება მიღწეული. თუმცა აი ამ პერიოდამდე საკმაოდ ისეთი რთული გზა იყო პრინციპში ცხრა თვე ორსულობის და შემდეგ პირველი პერიოდი, როდესაც რაღაცნაირად აღნიშნე კიდევაც მე მქონდა შიშის გაცნა განცდა, იმიტომ რომ ალბათ იყო ეს ყველაფერი ჯერ კიდევ გაუთვითცნობიერებელი. რა ხდება რეალურად მაშინ? დავიწყოთ ქალზე საუბარი ალბათ, იმიტომ რომ მაინც დედა ფიქრობ, რომ შვილის ცხოვრებაში ისევე როგორც მამა უმნიშვნელოვანესია, მაგრამ თავდაპირველად იწყება დედით. და რა ხდება ქალის ცხოვრებაში მაშინ, როდესაც ის იგებს, რომ არის ორსულად და რა პერიოდი უნდა გაიაროს იმისთვის, რომ რაღაცნაირად იყოს მზად უკვე შვილის დაბადებისთვის? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ის რომ თქვენ ამ ღია ეთერში ამაზე უკვე საუბრობთ, ეს უკვე ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია და მადლობა თქვენ ამისთვის, რომ ორივე ახერხებთ თქვენ ემოციას და თქვენ მდგომარეობაზე ასე ღიად საუბრას საჯაროდ და აფასებთ, რა იყო თქვენი გადმოსახედიდან მართებული სწორი და რა შეცდომა შეიძლება დაუშვათ. ეს ძალიან დიდი დასაფასებელი ამბავია და მართლა დიდი მადლობა ამისთვის. ეხა რაც შეეხება თითოეულ თქვენ შემთხვევას, რომ გავიაროთ, არ არსებობს, მოდით ნუ დავარქმევთ ესე კარგი მშობელი და მცუდი მშობელი. მშობელი არის ის, ვინც ჩვენ სიცოცხლეს გჩუქნის, მშობლები. ამიტომ ორივეს თან ტოლად აქვს ის ვალდებულება, რომელიც ჩვენს ჩასახვის დროს ასე ვთქვათ აუცილებელია და შვილის გაჩენისთვის აუცილებელია. ამიტომ როცა აი ამ
უმნიშვნელოვანეს პროცესს ეჭიდება ადამიანი, ზოგჯერ მოულოდნელად ხდება ეს და უგეგმავად ასე ვთქვათ, და ზოგჯერ დღეს უკვე დაინერგა ამის კულტურა, რომ მშობლები წინასწარ რაღაც მზაობას გადიან და თუნდაც სამედიცინო კუთხით იმოწმებენ, არის თუ არა წესრიგში მათი ყველა гормональные, то, ასე ვთქვათ, ფიზიოლოგიური ცვლილებები ყველანაირი და ემზადებიან ამ საქმეს გადასაგეგმოთ, ასე ვთქვათ. Ეს ძალიან კარგ შედეგს გვიჩვენებს, ასე ვთქვათ, ჩვენ მერე პროფესიონალებს, როდესაც ვიგებთ, რომ მათი მზაობა იყო ყველა ასპექტით გათვალისწინებული. ეს იქნება კვების რეჟიმი, ფიზიკური დატვირთვა, სტრესული მდგომარეობა და ის ცოდნის ამაღლება, რაც შემდგომ მათ უნდა გამოიყენონ თავიანთი შვილის აღზრდაში. Რატო ვანიჭებთ ამას ჩვენ მნიშვნელობას? Იმიტომ რომ ხშირად მომართვიანობის დროს ძალიან თვალსაჩინოა, რომ ახალგაზრდებს, რომლებიც ფეხმძიმობის პერიოდს ატარებენ სტრესულ მდგომარეობაში, არიციან რაოდენ უარყოფით შედეგს ტოვებს აი ეს კონფლიქტი, ეს კინკლაობა, ეს ფიზიკური არაგამთლიანება მამას და დედის ნაყოფის მიმართ იმ დროს. აი თუნდაც ის ემოციური კავშირი, რომ მეუღლეები ერთმანეთს შვიდად წყნარად თფილად ეურთიერთებიან, ნაყოფთან ერთდროულად აქვთ კონტაქტი, ეს აღმოჩნდა, რომ ფსიქოლოგიაში ძალიან დასაფასებელია და ბავშვის ფსიქიკისთვის ძალიან ნიშანდობლივი, რასაც ხშირად მშობლებმა არიციან და ისე ატარებენ ამ ფეხმძიმობას, რომ თითქოს მართლა რაღაცა გადაზიდვის ფუნქცია აქვთ და რაღაცა ცალკე არის ნაყოფი მათგან. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ეტაპისთვის წინასწარ რაღაცა ინფორმაცია. ეს უჩვეულო მდგომარეობა არა თქო, ჩვენ ყველა ვიწყებთ რაღაცა სიახლით, ხომ, რაღაც გამოცდილებას ხვებულობთ. Თქვენ თვითონ მიხვედით იქამდე, რამდენად განსხვავებულია პირველი ფეხმძიმობა, თქვენ ხო ესე არ იქნებით მეორე ფეხმძიმობაზე, იქ უკვე მეტი ინფორმაციით და მეტი მზაობით შეხვდებით. ამიტომ სწორედ წინასწარ აი მრავალჯერ გადამოწმებულ ეხოსკოპიას, მრავალჯერ შემოწმებულ ანალიზებთან ერთად წინასწარ ძალიან კარგია, რომ თქვენ ჩაიხედეთ, ასე ვთქვათ, გაეცანით რაღაც ინფორმაციებს, რომლებიც იმ 9 თვის განმავლობაში მნიშვნელოვანს გახდიდა თქვენ ყვებას. ლიტერატურაც კი ვიყიდა და წიგნებიც კი მქონდა და მართლაც ვკითხულობდი, რომ როგორ უნდა დამებანა ჩვილი, იმიტომ რომ ამის შესახებაც არ მქონდა ინფორმაცია და აი თითოეული დეტალი, რომელიც შეიძლება მაყურებლისთვის ძალიან მარტივი იყოს და ვინმე მიფიქროს, რომ აი ეს როგორ არის ცოდი, თუმცა მართლაც არ ვიცოდი, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ, ჩემს სამეგობროში ვიყავი პირველი, ვისაც გაუჩნდა ჩვილი და ჩემთვის სრულიად ახალი რეალობაში აღმოჩნდა მართლა. ამ ინფორმაციით არავინ არ იბადებოდა. ეს არის ან მშობლებისგან მიღებული ინფორმაცია, ან თქვათ. დიახ, რასაც უყურებთ, თუნდაც პატარა დის, ან ძმის, ან ძმისშვილის, ან დისშვილისგან, აი თქვენც რომ არ დამჭეთ უყურადღებოდ, გიპასუხებთ. ის განცდა, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა არაჩართულობის პატარა ასაკიდან, ესეც იმ ახალგაზრდობიდან გამომდინარეა, რა თქმა უნდა, და იმ პანდემიის, ანუ გარე ფაქტორების გამო დაცილდით, ასე ვთქვათ, თორე რომ არ ყოფილიყო ესეთი მართლებას არ მინდა რომ დაემსგავსოს. აი ეს ხო ახალი გამოცდილება. აი მართლა ძალიან ერთი სული მქონდა როდის დადგებოდა ეს თქმა, მაგრამ აი ამ ყველა გარე ფაქტორებმა თითქოს რაღაცა შიში და დისტანცია გამიჩინა. დღეს ეს ყველაფერი ესე არ არის, მეგობრებო, დღეს სულ სხვანაირად არის, მაგრამ ამ დროს იცით როგორი მნიშვნელოვანია, აი როდესაც ძალიან დიდ ყურადღებას ვანიჭებთ, როდესაც პირობითად ზუზუსი კვების აქტი არ ხორციელდება და უშათ რაღაც შეზღუდვა აქ დედას, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვავალებთ, ასე ვთქვათ, უფრო აქტიურსაც ხვდით მამას იმ დროს, რომ ხშირად დაიწვინოს, სხეულებრივად ახლოს ყავდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ ემოციურ კავშირს იმ პერიოდში და არა რაღაც ვალდებულებების აუცილებელ თანმიმდევრობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ის კომპენსაცია მე დარწმუნებული ვარ თქვენ შულმა უკვე აღიდგინა და მიიღო. ასე გაგრძელდება ამის ძალიან კარგი. აღნიშნოთ ისიც, რომ როგორ უნდა დავგეგმოთ მაშინ სრულფასოვანი ფეხმძიმობა, ფსიქოლოგიურად როგორ უნდა მომემზადოთ აი ამ ყველაფრისთვის.
Первое, что хирад Сайлиан Нишнеловат, Мимачниаро, хирад Месмис, Мишоблебискан, Мехавек, Нобим, Равалцлен, чем практики с Гамоцтилевас, да, Эсмацлевас, Асерткот, да, Мацамамамебсам, Ганцхадлевас, как это ваширо. Хирад Месмис, Матганро, Ават Хомарвар, Райме Хомарим, Джерсо, Цапехцуме, Тварда, Рахацазе, Тавишевис, Будо. Мемидат Салсахат Хазига, Усвата, Ахнишнеоро. Шейдзлеба, Беврамезе, Уарист, Квамогицио, Тара имитору Ткенават Харт, Тара имитору Рагац Шесхудвас Кицесепт Ткен, Накопис Таре, Бисес Период, Тара, Уброт, Эс, Джансахи Гаремо, Имденат Мнишнелоани, Амис Мумавали, Срупасони, Ганви Таре, Бисес, Дхес, Митуметес, Родесац, Чуауле Бривиадами, Аниануара, Пехумдзиме, Дгомаре Башип, Ирбадит, Дадис, Насакиан Шобел Субтхилдеба, Ан Даушат Ахал Шобел Субтхилдеба, Сахширо Райме Инфекция, Армиутанос, Пехумдзиме, Урма, Гад, Пасухис, Пеблоба, Экисреба, Имиторо, Шенхелшия, Миси, Срупасони, Ганви Таре, Шенхелшия, Радкмауда, Шенхелшия, Срупасони, Койба, Имиторо, Пирдапир, Кавширшия, Ругорчени Койбеви, им заобит чтеба бауши, имиторо миси физикури ганвитаре бистуис, из хачоса уцилеблоба пиробита девита, стебзис хилис, постнеулис, мис физикур схеулис ганвитаре базе исак, ту из арарис, активурат, моторулат, муцлат копнис периодчи, миси мовлине бис актиц, романи брдзолос, мовлине бистуис, арис шесаба мисат упро шезгудоли. Рад супро мети медикамент озури чаре вахтеба, пехзиместан, мит упро беврик итхвис нишнит ибадеба изда, беврис сиртуле хтеба, ганвитаре бис гзазе. Ай, Цалиан, Нишнело, Нат Мимачни, Асеве, Минда Хазига, Усах, Шира, Тах, Нишнело, Нишнело, Биро, Матут, Чун, Чудомаре, Сакмиянова, Шангбадзе, Накалебат, Хопна, да, да, Ушат, Койбасат, Исеве, Ракцеве, Коратова, Мирц, Монетро. Первый, айамгад мусахедидан, отхмозда ад, отхмозда тхутмет процент, дгес арсебули проблеми с дрос, ромаса ме мицев салиян хшират, гиперактивобис дрос, автори спектри с дрос, да ушат курадгебис дефицити с дрос, баушебис отхмозда ади процент, ну шоблемс. Акт абсолютно накалеби жангбади спонзе, давали гемоглобини спонзе, ара активури хайрзе копнис дрос. Там это хобби, талба, трем шули скачены, чем не чунит хорба, срули адит слеба. Та приоритета бича слеба, буна привия. Ай, рогорунда ви от мзади, мистуис, чем чунит хорба, я се ти радикал урит срули, мистуис, мова мзадот. Первое, что я хочу сказать, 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 что я хочу Иду иртаут, да, цинасари информации, цорет дагегон, цалин гаги иолдебат, мерцмунет, да, из первой ганшореба, рогецодине батротки вели армия генот маз, цинасар моем задот имистусо, тудам хмари сакуана сапиребт, из эксперимента биарат, арот мастан иртат, да, ткуэн цинасар муахер хотам из гатула, ро рамот хонасат, ткуэн цаукенебт, мис гадиас, ту агсдалс, ту дзидзас, рвит, скинда таваркот, истел эмоциор каутшир, спауштан, хискан молбаши и сатарев. Самитом, эсунда и кост квен смир, залиян, актеурат контролировать. Залиян. Ну и кот чартули хвела, мис им ирвел, элдис, первые эмоции, первые тадебити, да ушат на биджиска, да дгмис дрос, рогорит снопс, мегобар, сим, скверши, родесат, маск, дзидзасе, нерпс, рогор дадзлев, сасриалозе,
пирол стресс да. Пирол ганшоре базет свиса убрет, ше вехе там темас. И мисту исро бавши стуис, ари косткват ес периодим ткивне улидам шобли стуисат. Симторо чуен с неурилол твоит ситро бавши и моментчи арари комфортул мдгомаре убаши. Чуен магалитат, садски ситвое бидануе, да увицкат сот, пироб тат куираши эртитгер, че бода эртве биастан, эртитгер меоре бебиастан, да бавш арконда миуге блобис моменти. Ану, ам ойлоприт, садетро мигвечуе, чуен ишвили, там укидебот, котроца кахте бами сачирови баруан, само гзаврот могуце са слоба, а ушисту се садико стресси да салим зиме травма. И рам дейнат сор... Чем шуиш, годеш рам кацват не было, а чем шуиш рам тхоше спирикит махта, упрямо ме джачко. Ай, Рогор, садари машины, сорко шуале дирот, бат арт шобел ма пирвали, чем и соли ром кавда пирвал, сам сакушит, и рода да утхари ра машин мога брунев сах, чем и тор. Им денат ткивне ули, он исту шуили спирвал, да тау ба. Ай, сад дави чирот, е сорко шуале дирот, арт бау шуи арда зиян, дэста чоэн цалим шуи да чеве готам. Диах. Ай, из ганшоре ба, цалиян нишнолования ромел асакс ганвихила, та сэрткват, им и тор, квел асакс, та висебури мидгома шчердева. Роца цузутик без периодчи, ханкцливит хоетак, ахалшобил стедастар. Это талиант, кив не улата и сахеба имит ора. Из паза ора луриган витаре без первой сапехори. Ари абсолютно, квела сиямо в небо, квела миси да дебити эмоция, дедастан симбиозор, а ям камтлия небаши, схеулебрив, Миджач улобаши да сияхлоши. Роца айес камот стилеба, у кое арсебов, да экусит вискан малобаши, кое бити акти хорцел, да вода эрчуэн ердрес и самас карга, все сари, и сети диди стресси, мистуис. Ик акти урдеба зустат эс сакетхиро, момеджач уамо, рато, ро, эс гадачра хдеба, хеловну рат хдеба, чачра ам процессис. Машин мекитхэвэн раунда мекна, родесац самсахурши унда гавсули гави, вигаца чавэна цлэбие. А ес уна даиге гмос, ис сатутат ром, рагац наэрат, ис вигаца родесац мияцудис им сакуэбс, ис сакуэбис гемома инц кондес, идентори да ушат пиро бит. Татарис, рзишчен, ахуис, рагаца, методебиц, хо, да родесачен брундеби мастан. Хшират пшобелиц, ухсо, айм тели гаме матенеби ебс, тели гаме чем танко. Эс хо бунебриви, айм итаро им дефицит сукмни. Машин, зустатуна ицодеро, им чадзинебис дрос, им эмоциури кавширис дрос, шен унда компенсация мисце амуртиертобис. Да ту... Ам сакмес веречи, деби машин чобс, тавда пирвелат, тавиданве, эс камот стилеба армисце. Хтевит? Моплет, талария, рогорц мухтитром, санам, ай ам, койлзем нишлома сакит хсе пикс давицхепт, сустат вицодет, ра этапе без гавола могуцев сориум. Шоболста эс койлопери минимум информации из донезе пкондес мигаболюра, шем дек взатвик отда, залием беур мамас магалита тис шок и ардаге мартот, рац, мем конда им пирол периодчи да мере практики та ар гамо осторот ес колопери. Залиян диди мадлоба, киде вертхел, болум дей раткон да ам темазе телегат семаро виса оброт маинц вера молц ура, аутсилебо да уброндебит сахло малоши ам сакит, киде вертхел, залиян диди мадлоба.